Dava ვერტფრენებზე უნდა გაიყიდოს თუ არა ფრანგული წარმოების სუპერ პუმას ტიპის ორი საფრენი აპარატი. Მთავრობასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის კამათი დღესაც გაგრძელდა. Პრეზიდენტმა გაყიდვა აგზავნა ეკონომიკის სამინისტრო კი ამტკიცებს, რომ ქვეყნის პირველ სამის უფლება არ ჰქონდა. Ანდრო ბარნოვი განმარტავს, რომ ვერტფრენს ორმაგი დანიშნულება აქვს და მისი გასხვისება დაუშვებელია. Მთავრობა კი აცხადებს, რომ აპარატების აგრევ ვალიდან მოზიდული თანხით შეიძინეს, ამიტომ ის უნდა გაიყიდოს, რომ ვალი დაიფაროს. Ნიკა მოლოდინაშვილის სიუჟეტი. Prezidentis administratsiasa da sakartvelos mtavrobas shoris paekroba unda gaiqidos tu ara franguli tsarmoebis ori vertmpreni amdromde gzeldeba. Prezidentis administratsiis khamzvanelma dges morigi briefingi gamarta. Andro Barnovis gantskhadebit franguli super pumas tipis ori vertmpreni ormagi danishnulebisa da is kveqnis sakutrebashi unda darches. Isini unda darches sakartveloshi, radgan isini shirdeba kveqanas da ara saakashvils an piradat ivanishvils an perikashvils an vinme. Kurme salonis spetsialurat qopila მოწყობილი პრეზიდენტის ბრძანებით. მინდა მათ დაუსვა ასეთი კითხვა. მაგალითად, რითი დაფრინავს პრემიერი ივანიშვილი? ეს იმ თვითმფრინავს ხომ არ იყენებს, რომელიც არჩევნებამდე მთელი წლის განმავლობაში სრულიად უშვერი ვახანალია იყო ატეხილი, რომ თურმე სააკაშვილმა გაბედა ამ თვითმფრინავის შეძენა. პრემიერ-მინისტრი ძირითადად სარგებლობს უცხოური კომპანიის მომსახურებით და ის ამ მომსახურებას აფინანსებს საკუთარი ფინანსებიდან და არავითარ შემთხვევაში საქართველოს ბიუჯეტიდან არ ხდება ამ მომსახურების დაფინანსება. თვითმფრინავი, რომელიც ნახსენები იყო განცხადებაში, არის საქართველოს სალიზინგო კომპანიის საკუთრება, რომელსაც ემსახურება საქართველოს ავიახაზები. ამ თვითმფრინავით პრემიერ-მინისტრ მართლაც ორჯერ მომსახურება მიღებული აქვს, თუმცა ვალ მინდა აღნიშნო, რომ მას ეს მომსახურება მიღებული აქვს საკუთარი ხარჯებით. ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ბრიფინგამდე კომენტარი ბარნოვის გუშინდელ განცხადებაზე ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. გიორგი კვირიკაშვილი ადასტურებს, რომ სამინისტროს ვერტმფრენების გაყიდვა ნამდვილად უნდა, თუმცა მისი რეალიზაცია იმის გამო ვერ ხდება, რომ ვერტმფრენებში გადახდილი 55 მილიონი ევრო საბაზრო ღირებულებას ბევრად აღემატება. თუ არ გაიყიდება, ჩვენ რა თქმა უნდა იმ ხელა დისკონტის გაკეთებას არ ვაპირებთ, რომ ეს იყოს საზარალო ქვეყნისთვის და შესაძლებელია მოინახოს დანიშნულება ქვეყნის შიგნით. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ დღეს რომ ყიდულობდეთ ჩვენ, ალბათ ჩვენ დღეს ამ ვერტფრენებს ამფასად არ შევიძენდით. გაცილებით მეტი ვერტფრენის შეძენა შეიძლება უფრო დაბალფასიანის სასაზღვრო ძალებისთვის და ასევე შიდა მოხმარებისთვის. ჟურნალისტებს დღეს შესაძლებლობა ჰქონდა სუპერ პუმას ტიპის ვერტფრენები გადაგვეღო და გაგვერკვია, არის თუ არა ვერტფრენი სამხედრო ან სამაშველო დანიშნულებისთვის განკუთვნილი. ვერტფრენის ინტერიერის ფართი მაქსიმალურად არის გამოყენებული და დიდი ზომის სავარძლებით არის მოწყობილი. მგზავრთა მაქსიმალური რაოდენობა, რაც ვერტფრენშია შესაძლებელი, რომ მოთავსდეს, 10 ადამიანს შეადგენს. ბარის აქსესუარები, კონდენციონერი, მაცივარი, ერთი სიტყვით, ვერტფრენში ყველაფერია იმისთვის, რომ მგზავრებმა განსაკუთრებით კომფორტულად იგრძნონ თავი. ეს კი უკვე ვერტფრენის წინა ნაწილი, რომელიც ვიპ მგზავრებისთვის არის განკუთვნილი. ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, რომ ვერტფრენები პრეზიდენტის ადმინისტრაციის დაკვეთით ეკონომიკის სამინისტრომ 2010 წელს ევროკორპთან გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე 55 მილიონ ევრო შეიძინა. ვერტფრენები საქართველოში ჩამოყვანა რამდენიმე თვის წინ მოხდა. სამინისტროში ამბობენ, რომ თანხის უდიდესი ნაწილის გადახდა საგარეო ვალიდან მოზიდული ფინანსებით მოხდა. გაყიდვის აუცილებლობის მიზეზად სამინისტროში სწორედ საგარეო ვალის დაფარვის სურვილს ასახელებენ. შიდა ინტერიერ, სალონს, რაც არის სპეციალური დაკვეთით შესრულებული და დასაბუთებულად ჩვენ ვიცით, რომ ეს დეტალები თანხმდებოდა საქართველოს პრეზიდენტთან თავის როზე. სოსიეტე ჟენერალთან სახელმწიფოს ვალის გადახდის დრო არ დამდგარა და დაახლოებით დადგება 3 წლის შემდეგ, როცა ქვეყანამ უნდა დაიწყოს ამ სესხლის გასტუმრება. გუშინ გამართულ ბრიფინგზე ანდრო ბარნომა პრეზიდენტის ბრძანებულების შესახებ ისაუბრა, რომლითაც მისი თქმით პრეზიდენტმა ვერტფრენების გაყიდვა აკრძალა. ეკონომიკის სამინისტრომ გუშინ გაკეთებული განმარტების შემდეგ დღეს კიდევ ერთი განმარტება გააკეთა. სამინისტროში ამბობენ, რომ ვერტფრენები ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია და პრეზიდენტის ბრძანებულება კანონს საწინააღმდეგოა. სამინისტროში ამის დასტურად სახელმწიფო ქონების შესახებ კანონს ასახელებენ, რომლითაც სახელმწიფო ქონებასთან დაკავშირებული საკითხები რეგულირდება.